პირველი დახმარება ჰიპოგლიკემიის დროს. ჰიპოგლიკემია არის მდგომარეობა, როცა სისხლში გლუკოზის დონე ნორმაზე დაბალია. შაქრიანი დიაბეტის დროს ჰიპოგლიკემიის მიზეზი შეიძლება გახდეს. საინექციო ან ტაბლეტირებული მედიკამენტის დოზის გადაჭარბება. კვების რეჟიმის დარღვევა, მაგალითად, დაგვიანებული ან გამოტოვებული ჯერი. საკვების არაადეკვატური უბოფა. გადაჭარბებული ფიზიკური აქტივობა. ჰიპოგლიკემიის შესაძლო ნიშნებია: ოფლიანობა, გულისფრიალი, კანკალი, წამოცხელება, სიცითლე ან გაფიტრება, მხედველობის გაორება, ტუჩების დაბუჟება. მსუბუქი ჰიპოგლიკემიის დროს უმჯობესია გამოიყენოთ პურის პატარა ნაჭერი, ნაკლებად ტკბილი ხილი, მაგალითად ვაშლი, ცილოვანი საკვები, მაგალითად რძე ან რძის ნაწარმი. დაიმახსოვრეთ: შაქრის ფხვნილი, თაფლი, საკონდიტრო ნაწარმი გამოიყენეთ მხოლოდ მძიმე შემთხვევაში და მაქსიმალური სიფრთხილით, სისხლში გლუკოზის დონის მკვეთრი მატების თავიდან ასაცილებლად. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, პირადი ექიმის რჩევით.